გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქეთ და მოდით ერთად ვნახოთ რა მოგვივა. ვირჩევთ სენდვიჩებს ბეკონით. არ არის ცუდი, რა თქმა უნდა, მესამეზე. თევზის ნაგეტსები. მოდი სადღაც მერვეზე იყოს. თევზის ნაგეტსები მაინც და მაინც არ მიყვარს. BLT რა არის BLT? არ ვიცი რა არის BLT. მეცხრეზე. რაო? პეროგის ნაჭრით? სენდვიჩი პეროგის ნაჭრით? მეათეზე. ყველი, კვერცხი და მაიონეზი. მეხუთეზე. Crisp. Crisp. არ ვიცი რა არის crisp. მეშვიდეზე იყოს. 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება. მოდით ძალიან ვიაქტიუროთ. ყველი და ბრენცდან, რა არის ბრენცდან, არ ვიცი, მეექვსეზე. ყველი და ლორი, კარგი იქნება. აი ეს კარგია, მიყვარს პირველი. თიუნა და მაიონეზი. რატო? არა, არ მომწონს. და მეორეზე იქნება ქათმით თუ ინდაურით. მეორეზე. აბა ვნახოთ მეგობრებო, მეორე ნაწილი როდის იქნება, ძალიან ვიაქტიუროთ დროებით.